უკანასკნელი წლების განმავლობაში გარემოს დაცვის სამინისტროსგან პრაქტიკულად მხოლოდ სათაური იყო დარჩენილი, რადგან ესეთი მნიშვნელოვანი ნაწილი, მაგალითად როგორც ტყეებია საქართველოში, რატომაც ენერგეტიკის სამინისტროს განკარგულებაში იყო გადაცემული. ახალი მთავრობის მოსვლის შემდეგ პროგრამის მიხედვით ეკოლოგიას და ბუნების დაცვას განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს და შესაბამისად სამინისტროში დიდი ცვლილებები იგეგმება. კონკრეტულად რა ტიპის რეორგანიზაცია მიმდინარეობს სამინისტროში და საბოლოო ჯამში რა იქნება გარემოს დაცვის სამინისტროს ფუნქციები? მატრიცაში გარემოს დაცვის მინისტრი ხათუნაბოლაძე. სამშვიდობო საათმა დიდი მადლობა. მისთვის ძალიან დაკავებული ხართ. როგორ მიდის ხელი საქმეებს? მძიმედ, მაგრამ მიდის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმეა, ძალიან ბევრი რაღაც არის გასაკეთებელი. მით უმეტეს, როცა ეს რეორგანიზაცია განეთ და ახსენეთ, ამხრივაც ძალიან ბევრი სამუშაო, სამამისად მუშაობთ. თქვენ სამინისტრო უწება, რომელიც თქვენ ჩაიბერთ, ალბათ ერთ-ერთი პრობლემატური უწება იყო რეალურად, თუმცა ეს ხუმრობით რომ მარტო სათაური იყო დარჩენილი, მაგრამ პრაქტიკულად ასეც იყო, იმიტომ სამომი ჯამში практиკულად ყველა ის ძირითადი ფუნქცია, რომელიც თქვენ სამინისტროს უნდა შეესრულებინა თავის დროზე, რომ სამინისტროს ჩამოაცილეს და სხვადასხვა სააგენტოებზე გადანაწილა სამინისტროს დარჩენილი აბრის ამარა. რა შეიძლება მოხდეს თვალსაჩინო? დაგეთანხმებით ნამდვილად იმაში, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო შარშან მარტში გატარებული რეორგანიზაციის გამო, რეორგანიზაციის შედეგად გარემოს დაცვის სამინისტროს ძალიან შეუსუსტა ფუნქციები. რა თქმა უნდა, ქონდა გარკვეული ფუნქციები ეს მონიტორინგის კუთხით, ასევე გარემოს ზემოქმედების ნებართვის გაცემის კუთხით, მაგრამ რაც შეეხება ბუნებრივ რესურსებთან დაკავშირებულ საკითხებს, მათ შორის ტყის მართვის საკითხები, აბსოლუტურად გამოეცალა გარემოს დაცვის სამინისტროს და როგორც ძანით გადაეცა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს. ჩვენ გეგმავთ, რომ ეს ფუნქციები როგორც დაანონსებული იყო და როგორც გაცხადებული იყო თავიდანვე, რომ დაუბრუნდეს გარემოს დაცვის სამინისტროს მართველობის ქვეშ. ჩვენ გვქონდა ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები რასაკვირველი ენერგეტიკის სამინისტროსთან, ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან. ეკონომიკის ბუნებრივი რესურსები ჩამოერთმევა გარდა ნავთობისა და გაზისა, თქვა წე, წიაღი, გარდა ამისა ენერგეტიკის სამინისტროს იმ რეორგანიზაციის დროს, რეფორმების დროს, რაც ახსენე შარშან, რომელიც მოხდა მარტის თვეში, გადაეცა ბირთვული და რადიაციული საფრთხოების სამსახური, ესეც ბრუნდება გარემოს დაცვის სამინისტროში, თუმცა ეს რესურსი არ არის, მაგრამ ასევე გაუგებარი იყო ამ ერთეულის გადატანა ენერგეტიკის სამინისტროში, მით უმეტეს, როცა ამ სამართველოს ძირითადი ფუნქცია რადიაქტიური ნარჩენების განდაბინძურებისგან დაცვა და ზოგადად ასეთი საფრთხო გარემოს დაცვის სამინისტროს მდგომარეობა მეტაკებად გასაგებია, მაგრამ ჩვენ ძალიან ხშირად გვხვდებით ჩვენს გადაცემაში ერთ-ერთი ესეთი რუბრიკა, რომელიც მოდივა ეკოლოგიასაც ხოლმე და შეიძლება პატიჟებს სხვადასხვა ეკოლოგიურ ვიზუალურ ალტერნატივებს და სხვა ორგანიზაციების წარმოებებს. პრაქტიკულად ყველა ამას საქართველოს არის ცოტა ამუქები, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ეკოლოგები, მაგრამ კატასტროფის ზღვარზეა პრაქტიკულად. რეალურად ეს ჩვენ საქმე კონკრეტულად ძალიან მნიშვნელოვანია. იცით რა არის? ნუ კატასტროფის ზღვარზე არ ზღვარზე, მაგრამ არც თუ ისეთი ძალიან მარტივი მდგომარეობაა და ეს ნამდვილად ის არის. როდესაც მეკითხებიან ხოლმე, აი რა არის პრიორიტეტი, რა იქნება პრიორიტეტი ვოლტული მიმართულება სამინისტროსთვის, რომელიც თერო უნდა გაძლიერდეს. მართალი რომ გითხრათ, ძალიან მიჭირს ამაზე პასუხის გაცემა. გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობის ინტერესი ძალიან დიდია ტყეების მიმართ, ნუ თქვა შეიძლება ვთქვა, რომ ტყეები იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტული და ეს ნამდვილად იქნება, იმიტომ რომ ყველგან ვიმეორებ, რომ 10 კითხვას რომ ისვამენ აქედან 8 თუ არა 9 ტყეების გარშემო არ მიყურს, იმიტომ რომ თქვა ეკოლოგები თანხდებიან იმაში, რომ ტყეების ხეების უკანონო შეხვა ბოლო წლებში გამოიწვია, შესაძლოა უბრალოდ ყოფილიყო მიზეზი იმ კატაკლიზმებისა, რაც ბოლო წლებში საქართველოში იყო, ხო გულის ხალხიდობებს მეწერს. კი, რა თქმა უნდა, ეს ეგივე ხალხიდობები მეწერები, რომლებიც ასე გახშირდა ბოლო პერიოდში საქართველოში, ეს ტყეების არასწორი მოხმარება, ტყეების შეხვა, ამის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია ეს, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი გამომწვევი. არის თქვა, საუბრობთ პერიოდში ბოლოს კლიმატის ცვლილების ფონზე, ამ დროს რაღაც გარკვეულ ცვლილებებზე, თუ ნალექიანობის მომატების თვალსაზრისით, თუ თქვა გადანაწილების თვალსაზრისით სხვადასხვა რეგიონებს შორის, აი ამის ფონზე ეს ადამიანების ჩარევა გარემოს
გარეშე ეს იქნება ხების ჩეხვა განსაკუთრებით მაღალი დახრილობის პერიოდებზე თუ ვთქვათ ესეთი არასწორი და არა კარგად არ დაგეგმილი ასე რომ ვთქვათ ინფრასტრუქტურული პროექტები რაღაცა ისეთი გათვლების ისეთი რაღაცების გაუთვალისწინებლობა როგორიც არის ვთქვათ რაღაცა აუზებში მდინარების აუზების ეს ადგილებში მშენებლობა რომელიც პოტენციურად შეიძლება დათბორვის საგანი გახდეს და დათბორვის ადგილი გახდეს ანუ ეს არასწორი ინფრასტრუქტურული დაგეგმვა უხეში ჩარევა ხეების შეხვისთვის მხრივ და სხვა თვალსაზრისით ფენის ფონზე რაც რეალურად ხდება ამ სოფლიოში და საქართველოს სამხრივ არ გამოდგეს გამონაკლეს ეს სამწუხაროდ ამ მხრივ რა თქმა უნდა ეს უფრო დრამატულ სახეს იღებს და ეს უფრო მუდმივად მოდის ინფორმაცია რომ აი ამ პერიოდში როდესაც ვთქვათ ხელისუფლება ისწრება რაღაცის გადაბარების პროცესია უკანონო ჭრები ის განახლდა და ვთქვათ ახალი ძალი დაიწყო თუ გავხმარეთ ინფორმაცია მაგრამ ეს სვანეთში აი აბსოლუტურად სპონტანურად მიმდინარეობს ესე ამობა ყოველ შემთხვევაში მაგის შესახებ რა თქმა უნდა გვაქვს ინფორმაცია მაგის შესახებ შემოდის მიუხედავად იმისა რომ ჯერჯერობით ყველა არ არის ჩვენს დაქვემდებარებაში მაინც ჩვენთანაც დარწმუნებული ვარ ენერგეტიკის აბუნებრივი რესურსების საშესაბამისი სამსახურში ან აბუნებრივი რესურსების სააგენტოშიც შემოდის უამრავი თუ Facebook-ით თუ წერილები თუ ზარები და ზუსტად ახლა ჩვენ ვერ გამომდინარე იქიდან რომ ეს ესეთი მასიური სახე მიიღო ამ შეტყობინებებმა ეს არ ვიცი იმიტომ ხდება რომ აი ამ ბოლო პერიოდში გახშირდა განსაკუთრებით თუ იმიტომ რომ ხალხს იმედი გაუჩნდა რომ ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტი შეიძლება ან თუნდაც ინფორმაციის თვალსაზრისით რეაგირების მხრივ უფრო მეტი იმედი გაუჩნდა შეიძლება მოსახლეობას და აი ამათ გამოიწვია ეს გახშირებული საჩივრები და ეს ხალხი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ სამართლიანადაც აკეთებს ამ საჩივრების და როგორც ვთქვი რომ ყური ხმა მოგვაწყენოს სამინისტროებს ჩვენ უბრალოდ ერთად თანამშრომლობით ვცდილობთ რომ შევისწავლოთ ცოტა ხნის წინ ვიყავით გეზრუში ჯიათურის რაიონში ორი დღის წინ ჩემი მოადგილე სამინისტროს წარმომადგენელი ჩემი იყო ვთქვა ტყიბულში შემოგდის ხმები რომ იქ ახმეტაშია ცოტი მდგომარეობა აი ადიგენში ნუ სვანეთში შაურზე ახერხებთ ამის შემოწმებას ძალიან ბევრი კერაა როგორც ძალიან ბევრი კერაა ძალიან ბევრი კერაა და ამ შემოწმებებს ცოტა სპონტანური ხასიათი აქვს ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია ხოლმე გავაკეთოთ რომ ისევ ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სააგენტოს ენერგეტიკის და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს შესაბამის სამსახურს ვთხოვთ და ეს რაღაცა ერთობლივად ზოგი ჩვენთან შემოდის ზოგი იმათან ინფორმაცია ვთხოვთ იქნება კაც გადაამოწმოთ იქნება რაღაც გაგზავნოთ რა ხდება როგორ ხდება აი ამ ფორმატში ვმუშაობთ თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი იმისათვის რომ მოხდეს პრობლემების ადეკვატურად პასუხის გაცემა და მგონია რომ თქვენ მოგიწევთ იყოს გარკვეულწილად როგორ ვთქვა ესეთ ბილა ოპოზიციონერი იყოს თავრობაში იმიტომ რომ გარემოს როდესაც საქმე მიდის თქვა ჰესების მშენებლობაზე ესეთი დიდი მასშტაბის მშენებლობებზე ყოველთვის ეკოლოგია როგორც ეს ეწირება ხოლმე ესეთი დიდ პროექტებს მაგალითად მინდა კითხოთ ეს ჩემი განსაკუთრებული ნერვიულობის თემა ასე ვთქვათ ეს არის რაც ხდება ყაზბეგში სტეფან წმინდაში უბრალოდ ხო ის ასწრება თერგთან დაკავშირებით როდესაც მიიგებება რომ დარიალის ხეობაში თერგი აღარ იყოს და იყოს იგი დიდი მილი ეს როგორ იქნება ამის საქმე ერთის მხრივ არ შემიძლია თქვა და გეთანხმოთ იმაში რომ ოპოზიციონერი სამინისტროა ოპონირების რეჟიმში მოხდა ისეთ რაშია საქმე გააჩნია როგორია მიდგომა და დამოკიდებულება ზოგადად ხელისუფლების ამ საკითხების მიმართ ჩემი აზრით ეს მიდგომა რასაც მე ვხედავ რაც მესმის სხვადასხვა პარალელური სახელმწიფო სამინისტროების მხრიდან არის ძალიან ჯანსაღი ანუ თქვა ეს გარემოს დაცვა თქვენ როგორც ახსენეთ საკმაოდ ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად იქნა თავიდანვე აღიარებული და ეს ძალიან გასახარი ფაქტია გამომდინარე იქიდან რომ ეს მე მგონი ჯერჯერობით არ მომხდარა რომ გარემოს დაცვას ასეთი ჩვენია ძალიან ხშირად რომ ეს რაღაც პრიორიტეტებშია მაგრამ მე როცა საქმეზე მიდგება ყოველთვის ამართლებენ რაღაც ისე სოციალური ფონია ჩვენ გვჭირდება ელექტროენერგია ჩვენ გვჭირდება ან საფონი ასე შეგვიძლია ყველაფერი ნამდვილად გვჭირდება მაგასაც როცა მეკითხებიან რა თქმა უნდა იმის ხმა რომ რა თქმა უნდა ეკონომიკური განვითარება ან რაღაც ეს და მთავარია სუფთა გარემოში თობდეს ასე არ არის დღეს თანამედროვე მსოფლიოში ცივილიზებულ სამყაროში საჭიროა ეს ეკონომიკური განვითარებაც და მაგრამ არა ისე რომ მოხდეს ეს თქვა გარემოს განადგურების ხარჯზე იმიტომ რომ დღეს თქვი ერთ-ერთ ეთერში დახლაც გამიმეორებ რომ ადამიანი ვერ იქნება ვერანაირად ბედნიერი როგორც არ უნდა კარგად ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყანაში ცხოვრობდეს მაგრამ კონდეს რაღაცა საოცრად გაუსაძლესი გარემო პირობები და აი ეს ნაკითხი ხდებოდეს გარეთ გამოსვლა და თქვა უამრავი ფილტრის დაყენება
იქნება რომ რაღაცა არ მოიწამლოს ესეთი წყლით და თქვა დინარეში ვერ შედიოდეს საბანაოდ და ველმეტალად გართობა აგესით ზაუბა თუ მოუნდება ამის საშუალება არანაირად არ არსებობს. აი წერჩი არ არის საშუალება. მაგას უბრალოდ მიმის მამიდა ოპოზიციაზე გადავედი. თქვა ესეთი განვითარებული სახელმწიფოები რომლებიც არის იქ სხვადასხვა ყველაზე განვითარებულ სახელმწიფოებში გარემოს დაცვის სტანდარტები ყველაზე ისეთი მაღალი და გამართული ანუ იმის თქმა რომ რაღაცა ეკონომიკური განვითარება და გარემოს დაცვა არ შეიძლება პარალელურ რეჟიმში ხდებოდეს ეს ჩემი აზრით არანაირად არ არის სწორი და ამის მაგალითია კიდევ მეორე ის განვითარებული სახელმწიფოები სადაც ეკონომიკური რომლებიც ეკონომიკურადაც არის განვითარებული და ამ დროს გარემოს დაცვითი ნორმები ნამდვილად მაღალია და საცხოვრებელი პირობებიც ეს არის რაც შეეხება თერქს და მაგ საკითხს ეს რა თქმა უნდა ესეთი ტკივილი ალტერნატივას სასამართლოში აგებს ამათაც მე ვიცი სამწუხაროდ არ ვიცი ეს პროცესი გადაიდო და გადაიდო რამდენადაც ესეთი ის არის მე სამწუხაროდ ეს სამწუხაროდ უნდა თქვა რომ ამ ხნის განმავლობაში ვერანაირად ვერ მოვახერხე რომ ჩახსულიყავი და სულ სხვა არის საკუთარი თვალით რომ ნახავ თუმცა შეიძლება ჯერჯერობით ეს მშენებლობა რა ეტაპზეა ესეც კი არ ვიცი ამიტომ არ მექნება ესეთი პასუხი რომ მე როს ნანახი მქონდეს უფრო შემიძლია რაღაცა გითხრათ რომ ეს ხდება ეს ხდება თუმცა ნუ თავისთავად ეს ფაქტი რომ თქვა თან დინარეის რაღაცა მცირე ნაწილი შეიძლება რჩებოდეს და ძალიან მცირე ნაწილი კალაპუჩი და დანარჩენი საკუთარი შეხდებოდეს სადერივაციო აი ასეთი საფით ეს ნათქვამი ნამდვილად არიწვევს შემში ესეთ დადებით ემოციებს და იმის განსხვავ რომ რა მოხდა მე რე თქვა ესეთი დამოკიდებულება მაგის მიმართ უბრალოდ არ შეიძლება რომ მქონდეს გარემოსდაცვის მინისტრი რომ არ ვიყო იმ შემთხვევაშიც კი ამიტომ მე გეგმა უბრალოდ ეს არ მიდაწენეს რომ ჩავიდე იქაც საკუთარი თვალით ნახო რა ხდება რა თქვა თუ ასე შეიძლება რაღაც ეს ვიზუალური თუ გაქვს რამე დამოკიდებულება საერთოდ ამ დიდი შესების მშენებლობას და თქვენი აზრი რა არის იმიტომ რომ შესაძაც მე უსმენ თქვა ენერგეტიკის წარმომადგენლებს მე მესმის რომ საქართველოს ჭირდება ან ჯერ თუ არ ჭირდება დაჭირდება მომავალში მეტი ელექტროენერგია თუ ქვეყანა მართლაც განვითარდება ეს ჩემთვის გასაგებია მე უსმენ რომ შესაძაც უსმენ ეკოლოგებს და ისინი იყვებიან სვანეთში ამ დიდი შესების აშენების შედეგად შესაძლოა გაქრეს უნიკალური ტყეები და გაქრეს უნიკალური ხეობები დავკარგოთ ხო? ძნელი გასაზომია მართლა წმინდა ადამიანურად მე პირადად ტყეების მომხრეა, ვიდრე შეიძლება იაფი ელექტროენერგიის მომხრეა. აქ რთული ეს ალბათ კი გეთანხმებით აი ესე სათქმელად ნუ კიდევ გამიჭირდება რო თქვა რომ იმერ დიდი ჰესები რა მოხდა ხა სხვა შეიძლება შესაძაც აი რაღაც ასეთ საკითხებთან დაკავშირებით რაღაცა მიხდებოდა ხოლმე შეხება ეს სწავლის პერიოდში რომ ყოველთვის ეს სანამინისტრი გავხდებოდი ყოველთვის იყო რომ თქვა იმისი დადებითი მხარე და უარყოფითი მხარე დინეს და დადებითი მხარე რა არის ცირა და ორივე აქვს რაღაცა თავისი პლუს მინუსები თუმცა ალბათ გააჩნია სათხდება ეს რა რეგიონში თქვა რა ხდება ამ დიდი ჰესის გაკეთების შედეგად რას ვკარგავთ რას ვიგებთ ამას უნდა ძალიან სერიოზული აწონდაწონო ამას უნდა ძალიან სერიოზული ესე ვთქვა cost benefit რომ ეძახიან ანუ რას ვიღებთ და რას ვკარგავთ ამით ასეთი ანალიზის გაკეთება იმის განსაზღვრა თუ ვთქვა რისი საჭიროება აქვს ქვეყანას ეს ახლა ისე ზოგადად ზოგადი პოლიტიკა ზოგადად რომ შევხედოთ ამ იმას ქვეყნის ანუ თვითონ სამინისტროს გადასახედიდან კი არა კიდე უფრო ზემოდან ქვეყნის და პოლიტიკური ინტერესების გათვალისწინებით მაგრამ რაც შეეხება გარემოს დაცვის კუთხით რა თქმა უნდა დიდ ჰესები საკმაოდ ძალას აყენებენ და ზიანს აყენებენ გარემოს ეს ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით იქნება თუ რაღაცა მიკროკლიმატის ცვლილების თვალსაზრისით ამიტომ ნუ მე პირადად რომ გითხრათ რომ აი ესეთი მომხრე ვარ ნამდვილად არ ვარ მომხრე ამას დავიგეთ რომ ქალაქი აღარა შეიძლება თუმცა პორტის შენებლობაზე მაინც მიდის საუბარი იცით მე არ ვარ ხანდარის ეს სპეციალისტი მაგრამ ნამდვილად მოხდები ეს პორტის არანაკლებ საფრთხეს შეიცავს თქვა თიქაური რაღაც ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით თქვა ეს არის რაღაც გადამფრენი მე ერთი რაც შეკი რა ის არის გადაფრენი თან რამსარსაიტის რამსარის კონვენციდან რამსარის კონვენციდან ცული ადგილი მე ერთი რაც შემიძლია ნამდვილად ესეთი დამაჯერებლობით გითხრათ არის ის რომ ჯერ ეს ერთი ნებისმიერი პროექტი რამაც შეიძლება გარემოს ზემოქმედება გამოიწვიოს უნდა შემოდიოდეს გარემოს სამინისტროში და ეს არის კანონით განსაზღვრული რა საქმიანობები ექვემდებარება გარემოს ზემოქმედების ნებართვას და
ჩემი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, ჩემი დამოკიდებულება ამის მიმართ არის ეს, რომ უნდა იყოს ძალიან ობიექტურად ნახილული, ძალიან კვალიფიკაციური ხალხი უნდა იყოს ჩართული. განაისრო მუიმე ეს არ გვინდა. იქნებ სამინისტროსთან შეიქმნას რაღაც საბჭო არის ესეთი. აი, ისიც არის. ნუ რაღაც შეიძლება ეგეთიც, თუმცა სამინისტროს აქვს იმისი და პრაქტიკას არსებობს და მანდატიც და საშუალებაც აქვს იმის, რომ იქი რაოს გარე ექსპერტები და რომლებიც ჩვენ მონაწილეობას მიიღებენ ამ შეფასების პროცესებში. თვითონ პროცედურა თვალისწინებს იმას, რომ ხდებოდეს საზოგადოების მონაწილეობა, თუმცა ეს პროცედურა არ არის მთლად კარგი და ამაზე უნდა ვიმუშაოთ, რომ უფრო მეტი საშუალება იყოს საზოგადოების ჩართულობის მხრივ ინფორმირების კუთხით. მაგრამ აი ეს სწორედ ყველას ინტერესი საბოლოო ჯამში არის ერთი თვითონ იგივე ენერგეტიკოსებში. მე მახსოვს რაღაც კურსებზე, სადაც რაღაც მოლაპარაკების ხელოვნებას ვასწავლობთ, იყო ესეთი ამოცანა, იქ სპორტის შენობა ლოზე იყო და ნუ მრავალ უცნობიანი განტოლება იყო, ასე ვთქვათ, ბევრი მონაწილე იყო, ხო, ანუ პორტის ადმინისტრაცია იყო, პროფკავშირები ასე შემდეგ, ანუ რაღაცა და იყვნენ ეკოლოგები და მახსოვს, რომ ყველა ვინც კი ამ მონაწილეში მონაწილეობდა, ეკოლოგები ყოველთვის დამარცხებულები გამოდიოდნენ, ანუ პრაგმატულობას ძლევდა ხოლმე ყოველთვის საბოლოო ჯამში, მარტო ეკოლოგები ვერ აღწევდნენ იმ მიზანს, რაც მათ ქონდა დამოცანი გარდა ეს ისინი დანიშნე ყველა თავის მიზანს ასრულებდა. დაგეთახობით, ამიტომ რადგან მე სხვათაშორის გვაქვს ასეთი იდეა, გასაგებია ეს, რომ ბოლოს და ბოლოს რაღაცა მიდის ხალხის რაღაც ნაწილი ფამდე, რომ აი ვთქვათ ეს, ანუ ზეგ არაფერი, ხო, დღეს არაფერი დაშავდება, ხვალ არაფერი დაშავდება, თუ ამას ასე გავაკეთებთ სამაგიეროდ დღეს ეს მოგება გვექნება, ხვალ ეს მოგება, ნუ ხა ეს დღეს და ხვალ პირობითი ეს არის და ხანდახან არის ხოლმე ასეთი დამოკიდებულება. ამიტომ და ვთქვათ რა გაფუჭდება ისეთი ამ გარემოს დაცვის თუ ასაზრისით და აქედან კიდევ ახლა ვხედავთ, რომ რაღაცა მოგება შეიძლება იყოს. ეს დამოკიდებულება არ არის სწორი, მაგრამ ამისთვის რომ ეს არ არის სწორი და რომ ვთქვათ იგივე პრაგმატულმა ადამიანებმა დაინახონ ის, რომ ეს შეიძლება დღეს რაღაცას არვნებს, მაგრამ ზეგ მაზეგ უკვე შეიძლება სერიოზული ზიანი მიიღოს, ეს თეორიულად ვამბობ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში, ამისთვის საჭიროა გაკეთდეს ძალიან კარგი შეფასებები, ამისთვის საჭიროა ყალდეს მაგრამ მე ვამბობ ამ გარემოსდაცვითი ეკონომისტები ყალდეს, რომლებიც დადებენ ზუსტად აი პრაგმატული ელად მოაზროვნე ადამიანებისთვის, რომლებიც აბსოლუტურად მისაღები და ძალიან კარგია, დადებენ იმის გათვლებს, იმ განგარიშებას, რომ ესა თუ ის ინფრასტრუქტურული პროექტი, თუ თუნდაც ესა თუ ის პოლიტიკა რაღაცა კუთხე რაღაცის კონკრეტულ დარგში, აი ამ პოლიტიკის გატარება თუ ამ ინფრასტრუქტურული პროექტის აშენება აი ამ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ აი მოხდება სამაგიეროდ ასეთი და ასეთი სარგებლობა აი ამ პოლიტიკის გატარებით, თუ თქვა 50 სფეროში, რო თქვა თუ აი გდალოს ეს თუ რაღაცა რაღაცა, აი ასეთი სარგებლობა შეიძლება დადგეს აი ამ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ შეიძლება აი ასეთი სარგებლობა შეიძლება დადგეს ამის შემდეგ. ასეთი სპეციალისტები და ეს დარგი ჩვენთან არის ძალიან ცუდად განვითარებული. და მე ვთქვათ, მაქვს რაღაცა იდეები მასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება სამინისტროში რაღაცნაირად წამოვწიოთ ეს საკითხი და ვთქვათ, მოხდეს ასეთი სახის გათვლების გაკეთება, თუმცა დღეს და ხვალ ეს გაჭირდება, რომ აი პრაგმატულად მოაზროვნე ადამიანებს დაუდგნო, რომ კი ბატონო, ეს ამდენი ჯდება ახლა, მაგრამ ვთქვათ, აი იგივე თანხებში გადაყვანი მონეტიზაციით, რომ აი ვთქვათ, ეს იყოს უფრო გასაგები ყველასთვის, მათ შორის უბრალოდ და პრაგმატულად. თქვენი კოლეგა ეს ვთქვათ, საპარლამენტო მენტიდან უთან შემთხვევაში იგია გაჩიჩილაძე ძალიან აპროტესტებს კანონს, რომელიც აძლევს თქო ბიზნეს საშუალებას, რომ წინასწარ გადაიხადოს რაღაც გარკვეული თანხა და მერე დაარღვიოს რაღაცა წესები. ალბათ ეს კანონი გასაუფრებელია და თქვენს ფასს. ეგ მინდა გითხრათ, რომ აი გუშინ, როდესაც გუშინ ქონდა შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან და ანუ მინდა აღნიშნო, რომ ინტერესი იყო ძალიან დიდი, წარმოადგინეთ კანონ პროექტების პაკეტი, რომელთა დიდი ნაწილის მიზანი იყო იმ სტრუქტურული რეფორმების, სტრუქტურული ცვლილებების ასახვა კანონდებულ აქტებში, ერის განხორციელებასაც ვაპირებთ სამინისტროში, მაგრამ იქ იყო რამოდენიმე კანონ პროექტი, რომელიც ეცოდა შინაარსობრივ მხარესაც აწესრიგებს და ერთ-ერთი კანონ პროექტი სწორედ ეს გახლავთ, ანუ ეს ცვლილება იყო შესული გარემოსდაცვის კანონში და ნუ ჩვენ შეგვაქვს, გვინდა რომ შევიტანოთ, ჯერ მთავრობის ფონაზე გავიტანოთ და შემდეგ უკვე პარლამენტში წავა, აი ამ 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 ამ
ეს ვეთანხმები აბსოლუტურად ბატონ გიას, რომ ეს ჩანაწერი იყო ისეთი ძალიან უცნაური, ძალიან გაუგებარი, ძალიან ესეთი, რა ვიცი, როგორ თქვა, ვისთვის არაეკოლოგიურიც და მომგებიანებისთვის ესეც ცოტა გაუგებარი, ამიტომ რომ ეს იყო ამ ჩანაწერის მიხედვით, ნუ ამის მომხრეები, ამ კანონის მომხრეები ამბობდნენ, რომ ეს ინდულგენცია სულაც არ არის, ეს იმას კი არ პატიებს, რასაც მომავალში ჩაიდეს. ეს არის პატიება იმისა, რაც უკვე ჩაიდენდინა და ვთქვათ, რომ რაღაცა მაინც ვერ იხდის და რაღაც წავიდეთ თანამშრომლობაზე და რაღაცას მაინც, მაგრამ აი ხო ძალიან ბევრი მომენტი, თუნდაც ის, რომ ოდესაც კანონი არ არის ერთჯერადი მოქმედების წესი, ეს არის კანონი, რომელიც დღესაც მოქმედებს, ორი წლის მერეც მოქმედებს და მე ოდესაც ვარ მეწარმე ბიზნესმენი და ვიცი, რომ არსებობს ასეთი კანონი, რატომ უნდა აღიყო, ყოველთვის შემიძლია ჩამოვწერო და ამიტომ ჩემი მოტივაცია იმის, რომ გარემოს და მითუმეტეს მე ის თანხები, რასაც ვთქვათ, იხდის ეს მეწარმე ამაში, სულაც არ ამგონია, რომ გარემოსდაცვის რეაბილიტაციაში ან რაღაცა ამ შემარბილებელ ღონისძიებებში ვისთვის იხარჯებოდეს. შესაბამისად, წაგებულია გარემო, ნუ ახლა მეწარმე, არ ვიცი, მოგებულია თუ არა, რადგან გარემო წაგებულია და ადგილობრივი მოსახლეობაც, ვისაც უხდება თქვათ იმ დაბინძურებული გარემოს პირობებში ცხოვრება, დაგებულია, რომელიც აისახება მე თუ ჯანმრთელობა თუ სხვა სხვა სახის კატასტროფებში და ამ შემდეგ რაც საბოლოო ჯამში ქვეყანას ისე უფრო ძვირი დაუჯდება, ვიდრე ის, რომ თქვა რაღაცა ერთგვარად დაგებელი მიიღოს, თქვა იმ მეწარმის განასხვავებული. ძალიან დიდი მადლობა ხათუნა სასეუნო იყო თქვენთან საუბარი, წარმოდებას გისურვებთ, მე წეში თქვენ ისეთი სფერო გაბარიათ, ესე თქვა, რომელიც ნუ ყველა ჩვენთანგან მოხდება და ყველა ჩვენთანგან ის მნიშვნელოვანია, ნახოთ რამდენად წარმოდებული იქნება, რამდენად გაუმჯობესდება ეკოლოგია საქართველოში. ხალხური გოგალაძე გარემოსდაცვის მინისტრი იყო. მადრესის პომარი გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ძალიან რთულ თემაზე, ხვალ მსოფლიოში შიციის საერთაშორისო დღე აღინიშნება და ამ თემასთან დაკავშირებით შეთანხმების ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ხათუნა თოდაძე იქნება მადრესის პომარი რეკლამაში.